გამარჯობა მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. რაც შეეხება ბოლო განვითარებულ მოვლენებს, გვაქვს ესეთი პრობლემა. წითელი სკინების პრობლემა არის, არ გადის და რაღაც იმაშია, რა ქვია. გასწორების რეჟიმშია, აი აქ შეგიძლიათ წაიკითხოთ, აქაც და პირად სვაპზეც ყველაფერი ნათლად წერია. გაეცანით მაინც და უკვე მერე დაადეპოზიტეთ ან მერე გაყიდეთ და ასე შემდეგ თქვენი სკინები. ასე რომ დაალექთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. ჩემი აზრით, რაც არის, დასტაბილურდება. ნუ ისევ შეიძლება ისეთ ფასებს არ დაუბრუნდეს ის სკინები, რაც ადრე იყო, მაგრამ რაღაც იმ დონემდე არა, მაგრამ რაღაც დონეზე კიდევ აიწევს. ასე რომ რა, თქვენი გადასაწყვეტია უკვე დალში რას იცავთ. დაალექთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომოკოდი და პრომოლინკი. ამ საიტზე გვაქვს პრომოკოდი ZERONO. და თუ გამოიყენებთ, დაგერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% ზემოდან და ვინც პირველად ჩარიცხავთ, 50 ცენტს ისე გაჩუქებთ კიდევ. გათამაშება გვაქვს კიდევ აუცილებლად, არ დაგვავიწყდეს, სადაც ორი ცეცხლი უკიდია ამას, ერთი ამას და ამას არც ერთი, მაგრამ $4 თუ დაადეპოზიტეთ, სამი დონის გათამაშებაში მივიღებთ მონაწილეობას, რომელიც 250, 257 და 200 დოლარიანია. მაგრამ უკვე დაკლებული ექნება ეს სადღაც არ ვიცი, მაგრამ ცოტა გაიაფებული იქნება რა ეს სკინები. ფილტესტიდი, ესეც ფილტესტიდია. ხო. მოკლედ, ნუ რა მნიშვნელობა აქვს, მაინც მოიგებთ და გატანაც შეძლებთ. ხო, წითელი სკინების შემოტანა გატანას პრობლემა აქვს, ცოტა ეგეც რომ გაითვალისწინოთ, ასე რომ მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა, არ დაგავიწყდეთ. მალე გათამაშდება უკვე ეს სკინები, ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს, კი არა და ძალიან ბევრი მონაწილე ყავს. კაი, მოდი დღეს ჩვენ გავხსნათ აი ეს ახალი სკინები, რაღაცა მაინტერესებს, ვნახოთ რას ვიზავთ. სამი ცალი მივახსნათ, აბა. ხო, პირად სვაპზეც გეტყვით, აქაც წერია ყველაფერი, შეგიძლიათ გაეცნოთ აუცილებლად და პირად სვაპიც არის ამათივე CS:GO skins-ის შვილობილი კომპანია საიტია, რომელზეც 35%-იანი ბონუსი არის ჩემი პრომოკოდით და ვინც პირველად შემოიტანთ $10 ისე გაჩუქებთ კიდე აუცილებლად. ასე რომ, ვისაც გინდათ სკინების შეძენა, გაყიდვა, გადასვლა, გადმოცვლა, შეგიძლიათ ისარგებლოთ პირად სვაპით. კაი, ეს кейსი არ გვინდა, ანდა მოდი რა ვქნათ იცი, სამი ცალი გავხსნათ, აი ესე. ნახოთ რას იზავს. არაფერი არ ქნა. $50. ეს გავხსნათ, მოდი ორი. გადადი იქით, გადადი. აა, წითელზე არ გადავიდა. წითელზე დამპალი არ გავიდა. ხო, წითელი სკინები გაძვირდა ხალხო, რაღაც სკინები გაიაფთა, ხელდათმანები ზოგი, ბათერფლაები და რაღაცები გაიაფთა ძალიან და ძალიან გაიზარდა წითელი სკინების ფასი. ასე რომ ვისაც გქონდათ შეგიძლიათ ხუთი სკინი ერთმანეთს შეაჯვაროთ და რაღაცა ის გამოიყვანოთ, რა ქვია. რაღაც შეიძლება ემერალდი დააგდოთ. აი ძალიან ისეა რა, რასაც უყურებდი ვიდეოებს, აი ძალიან გამარტივებულია. ასე რომ წითელი სკინები შეინახეთ, ვისაც გქონდათ, არ გაყიდოთ აუცილებლად. კაი ფასი დაედება. $85 დავაგდეთ მხოლოდ და მხოლოდ აქ. კაი, ეხლა მოდი მე გავხსნი ჩემ საყვარელ кейსს, რომელიც არის აი ეს. და დავაგდებთ აზიმოვს, მშვენიერი. $165. რა გავხსნა? მოდი ცოტა ხანი ამით ვიკ-, მაგრამ აქ ამით კაიფი ძალიან ძვირი გამოდის. მაგრამ აი ამით ვიკაიფებ. სამი ცალი, ჯესტერი, სწრაფი. აუ, პეტენგო კიდე ერთი. აუ, წითელი არ არის? აა, ვარდისფერი ყოფილა. ხო, სხვა სკინების გატანაზე პრობლემა არ არის, როგორც იცი, მაგრამ აი მარტო მხოლოდ და მხოლოდ წითელი სკინების გატანაზეა პრობლემა, ასე რომ ეს რო დავაგდოთ სიტყვაზე ახლა თქვენ 330 ჩვეულებრივ გაიტანთ. პროსტა ერთი ავეპ დამიგდე ძვირიანი. აბა, თუ დამიგდებ. რამდენი გვაქვს ფული? ოპ, ოი, ოი, ორი ცალი დავიგდო. კაი, ესენი შევინახოთ. აბა, კალაშა რა ფერია? კალაშაც ვარდისფერი ყოფილა. სამი ცალი ჯესტერ მოუდი. ესეც მშვენიერია. კალაშა მინდა რა, ერთი კაი ძვირიანი, მშვენიერი, კაი ცოტა ძვირიანი დააგდო, აბა ერთიც. 2 მესამე და გვეყოფა. მშვენიერი. აქაც მშვენიერად დავყარეთ. კაი, ეხლა მოდი მე გავხსნი USB-ს ან M4-ის case-ს. აი M4-ის case-ი ძალიან დიდი ხანი არ გამიხსნია თან. ვნახოთ იქნებ გვიგდებს ეს რა არის? 21-ად გავხსენით, 22 დაგვიგდო. ეს ორი გავყიდეთ, აბა ერთიც. ბიჭო, აქ წითლები რომელია? ნუ ესენი არის, მაგრამ ეს თუ დააგდო GG-ია იმენა. აი ამ ბიჭო ხშირად აგდებდა აქ იმ სკინებს, რატო აღარ აგდებს? $77 დაგვრჩა. ეს იქით არ გადავა. კაი, მოდი აბა ერთი ფასტი გავუშვათ. ერთიც. აი ერთიც და ვსო. არ დაგვიგდო. კაი, ჩვენ დაგვრჩა $155 დოლარი. 155 დოლარად რა გავაკეთოთ ეხა ჩვენ რამე იაფიანი კეისი გავხსნათ. აგე ახალი კეისია. ეს საშინელებაა. ეს მეიზღება. ლუნარი. აი რა, აი ეს ვიცი რომ გვაპროფიტებს და გახსენი ეს რა. არ გადახვიდე იქით, გთხოვ! ეს ძვირი ღირს თუ კაი ხარისხია. შენი დედა ვატირე. რა დაგვიგდო? ბეთლსქარედი დაგვიგდო, ყველაზე იაფიანი დაგვიგდო, მინიმალ რო დაიგდო 1000 დოლარია. ფიელდ-ტესტედი 500, ველვორნი, ნუ 100. მაგრამ წითელია. კაი, 11 დოლარად ერთ კეისს გავხსნი ახლა მე და მერე წავიდეთ გავაკეთოთ აპგრეიდები. თუ აქ კეისი გავხსნათ ერთ ცალი. აი იმას ვაგდებ ხალხო უყურეთ. კი. კაი, მოდი ახლა მე ვიზავ აი ამას და გვაქვს ჩვენ აქ 1 4 2 8 2. Play. 3 დოლარი. წავიდეთ upgrade-ში. ორი იქსი. პროსტა გავტესტოთ სად მიდის. არ გადახვიდე იქით. კაი ხარ. კაი ხარ, კაი ხარ. პირველი upgrade გამოგვივიდა ყოჩაღურად, რაც ძალიან მიხარია. წითელი რამდენი გვაქვს? 1 2 3 3 სკინი გვაქვს წითელი. ვაფშე რამდენი კეისები გვაქვს? კი არა და 933 დოლარი გვაქვს, ანუ მთლად ის ვერ ვქენით რა გვაქვს. გათამაშებაში მიღეთ ალბათ რა. Upgrade-ი აქეთ გადავდივართ, ეს მოვნიშნა, ეს, ეს და ეს და ეს ორი. 200 დოლარზე ავედით? კი, 2x. მარჯვნივ დააგდო, წავიდეთ ეხლა მოდი მარცხნივ, ოღონდ ეს არ გვინდა. იყოს ეს, წეღან თეთრი დავაგდეთ. არა, ისე მარჯვნივ დააგდო. სამწუხაროდ ისე მარჯვნივ დააგდო. კარგი, მოდი აბა აი ესე ვნახოთ. მარცხნივ. 1.5. კაი, მიღადავები ბიჭო შენ? ეს როგორ არ დააგდო ეხა? 2x. ეს ხელთათმანები მარცხნივ. არ მჯერა, უნამუსო იყო, ყველაფერი მარჯვნივ დააგდო. ჭარდე ესე არ შვებოდა ხოლმე ადრე რა. ეხლა დააგდო მარცხნივ. შენი დედაც ვატირე. მოკლედ ხალხო. მიიღეთ აუცილებლად გათამაშებას აქ ერთ წამით case battle-ში 830 ქულით არაფერი არ მოგვია, აჰა. მეიზღება ეს ქულები რომ აქ აქ. მოკლედ ხალხო, გათამაშებაში მიიღეთ აუცილებლად მონაწილეობა. 4 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ სამი დანის გათამაშებაში მონაწილეობას და ამ სამიდან შეიძლება რომელიმე მოიგოთ, აი ესეთ ხუთი თუ ამოგივარდებათ დეპოზიტის დროს, ასე რომ. ნიჩქარეთ უკვე ბევრი მონაწილე ყავს ამას ხო ვაფშე, იმიტომ რომ რა უნდა გათამაშოს, იმიტომ რომ ორი ცეცხლი ტყუილ არ უკიდია. დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე, იმედია უკვე მალე დასტაბილურდება ეს სიტუეიშენები. აბა თქვენ იცით, კარგად იყავით, პაკა.